თურქეთის ქალაქ დიარბაკირში პოლიციის შენობასთან მომხდარი აფეთქების შედეგად 5 ადამიანი დაიღუპა. ადგილობრივი მედიის ცნობით არიან დაშავებულებიც. მათი რიცხვი 30-ს აჭარბებს. დაღუპულთა შორის არის ქალი და ერთი მცირეწლოვანიც. ამ დროისთვის მიმდინარეობს მსხვერპლთა რაოდენობის დაზუსტება. გავრცელებული ცნობით ასაფეთქებელი მოწყობილობა ერთ-ერთ ავტომობილში იყო მოთავსებული. აფეთქება ახლოს მდებარე შენობები დააზიანა. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში თურქეთში ეს მეორე თავდასხმა იყო. 12 იანვარს სტამბოლის ცენტრში სულთან აჰმედის მოედანზე თავდასხმას 10 ადამიანი შეეწირა, მათ შორის უცხოელი ტურისტებიც. თურქეთის მთავრობის წარმომადგენელთა განცხადებით აფეთქება ექსტრემისტული დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოს მებრძოლებმა განახორციელეს.